Ucraina დამოუკიდებლობის 27 წლის თავს აღნიშნავს. Ucrainis ეროვნული დღესასწაულისადმი მიძღვნილ სამხედრო აღლუმს საქართველოს თავდაცვის ministrits დაესწრო. Levan Izoryam Ucrainis prezidents Petro Poroshenkos დამოუკიდებლობის დღე პირადად მიულოცა. Აღლუმში მონაწილეობდნენ საქართველოს შერეგებული ძალების სამხედრო მოსამსახურეებიც. ეროვნული გვარდიის მეტროშეებმა კიევის ცენტრალურ გამზირზე საქართველოს სახელმწიფო დროშებით ჩაიარეს. აღლუმის შემდეგ კიევის ცენტრში სამხედრო ტექნიკის გამოფენა გაიხსნა, გაიმართება სხვადასხვა სახის საზეიმო ღონისძიებაც, რომელიც დღის ბოლოს უკვე კონცერტით და ფეერვერკით დასრულდება. Ულოცავ ჩვენს მეგობარ უკრაინელ ხალხს დამოუკიდებლობის დღეს. ჩვენ დღეს საერთო გამოწვევების წინაშე ვდგევართ, გვაქვს საერთო ამოცანები და ჩვენს მეგობრობა სტრატეგიულ კავშირებს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა.